მოგესალმებით. ეს გახლავთ ვიდეობლოგი კაი საკითხავი. დღევანდელ ჩანაწერში მე მინდა გესაუბროთ ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ავტორზე, რომენ გარზე. რითი დავიწყოთ რომენ გარის შემოქმედების გაცნობა. სიმართლე გითხრათ, ამაზე პასუხი არ მაქვს, რადგანაც მისი თითქმის ყველა ნაწარმოები განსაკუთრებულია. ამიტომ ნება მომეცეთ მხოლოდ სამეული წარმოგიდგინოთ. ამის იქით თქვენი ბილეთი აღარ გამოდგება, რომენ გარის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ნაწარმოებია. ეს არის ერთგვარი სავარჯიშო წყვილებისთვის, სავარჯიშო დროის წინააღმდეგ. იმ დროის წინააღმდეგ, რომლის წინაშეც ადრე გვიან ყველანი დავდგებით. წიგნის მთავარი პერსონაჟი 60 წელს გადაწყდებული წარმოდებული ბიზნესმენი, რომელიც შეყვარებულია ახალგაზრდა გოგონაზე, დგას ეგრეთ წოდებული მამაკაცური პრობლემების წინაშე. და ეს პრობლემები ისე რეალისტურად აქვს აღწერილი, ასე მძაფრად მე არსად არ შემხვედრია ეს თემა. ნაწარმოები საკმაოდ დინამიურია, ხოლო დასასრულს მკითხველი საერთოდ საგონებელში ვარდება. არის თუ არა ის, რაც ხდება დასასრულს ალეგორია, მხატვრული ხერხი, თუ არის რეალობა. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი ამ წიგნთან დაკავშირებით. მეორე წიგნი მინდა გერჩიოთ თეთრი ძაღლი. თეთრი ძაღლი უკვე რომენ გარის ამერიკულ ცხოვრებას ეხება. რომენ გარი ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, სწორედ ამიტომაც არის მისი შემოქმედება ასეთი მრავალფეროვანი და თეთრი ძაღლი ეხება რომენ გარის ამერიკულ ცხოვრებას. იგი იყო საფრანგეთის ელჩი ამერიკაში და თეთრი ძაღლი სწორედ ამერიკაში დაწერა. რას ეხება თეთრი ძაღლი? თეთრი ძაღლი ეხება ამერიკის ყველაზე აქტუალურ, ყველა დროის აქტუალურ პრობლემას, რასობრივ პრობლემას. მხოლოდ რომენ გარი ამ ყველაფერს წარმოგვიდგენს და გვესაუბრება ამ ყველაფერზე ეგრეთ წოდებული სამზარეულოდან. იგი იმყოფება ელიტაში, იმ ეშელონებში, შოუ-ბიზნესის იმ წრეებთან არის დაახლოებული, რომლებიც იბრძვიან შავკანიანთა უფლებებისთვის. მეტიც რომენ გარის მეუღლე ჯინსიბერგი სწორედ ასეთი ერთ-ერთი ორგანიზაციის აქტიური წევრი იყო და რომენ გარის ცხოვრებაც ერთგვარად დაკავშირებული იყო ამ მოძრაობასთან, ამ ტალღასთან. ამ ნაწარმოებში რომენ გარი ესე იგავ-არაკულად ასევე შეგვახსენებს დაუწერელ კანონებს, ჰუმანიზმის დაუწერელ კრედოებს. და ძალიან კარგი და ძალიან სასიამოვნო საკითხავია. და ბოლო წიგნი, მესამე წიგნი, რომელიც მინდა დღეს გირჩიოთ, ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი წიგნი ფრანები. რატომღაც არ ჩანს არც ბლოგებში, არც ინტერვიუებში არსად, მაგრამ ფრანები არის ის წიგნი, რომელმაც მე ძალიან აღმაფრთოვანა. სიმართლე გითხრათ, ვერ წარმოვიდგენდი, რომ მეორე მსოფლიო ომზე დაწერილი რამე წიგნი კიდევ აღმაფრთოვანებდა, ბევრი ხსმენია მეორე მსოფლიო ომზე, ბევრი გვინახავს კინოები ასე შემდეგ, მაგრამ ამ წიგნმა მოახერხა ისევ ჩემს გრძნობებზე თამაში. რადგანაც რომენ გარი აქ მოგვითხრობს მეორე მსოფლიო ომამდე დაწყებულ მეგობრობის ისტორიას, რომელიც ომის შემდგომ ისევ აქტუალური ხდება და რომენ გარი აქ სვავს ისეთ კითხვებს, თუ როგორ უნდა გადარჩნენ ომგამოვლილი ადამიანები და როგორ უნდა გადარჩეს ის საზოგადოება, რომელმაც მეორე მსოფლიო ომი ნახა. რომენ გარი ერთგვარ პასუხებსაც გვთავაზობს და გასაღებსაც გვაწვდის, ასე ვთქვათ, რომ ეს არის, რაც არ უნდა მწარე იყოს შემგვებლობა, მაგრამ აუცილებლად შემგვებლობა მეგობრობით და სიყვარულით. რაც არ უნდა ბანალურად ჟღერდეს, ეს ნაწარმოები არის დიდ ძლიერ სიყვარულზე, მაგრამ მე გირჩევთ დამიჯერეთ არინანებთ. დღეისთვის სულ ეს იყო. შეგახსენებთ, რომ მიუთითებთ ლინკს, სადაც რომენ გარის სხვა წიგნებს განვიხილავ და მომდევნო გადაცემაში სხვა ავტორზე შემოგთავაზებთ ჩანაწერს. მადლობა.